არა საპარლამენტო ოპოზიციას, არა კონსტიტუციას არჩილს ამზადებს. ინტერპარტიული ჯგუფი მხარდაჭერას პრეზიდენტს, ახალხო დამცველს და საპარლამენტო ოპოზიციას თხოვს. Რა ხდება საქართველოს ფეხბურთის ფედერაციაში? Არასამთავრობო ორგანიზაციები რეგიონულ ფედერაციებში არსებულ დარღვევებზე საუბრობენ. ბივა თუ არა საქმე პროკურატურამდე. Უცხოური მედია სირიაში რუსეთის როლის გააქტიურებაზე წერს. Რა გეგმები აქვს რუსეთს სირიაში და როგორ აისახება პროცესი კავკასიის რეგიონზე? Პროფესია მზარეული, უნიკალური ქართული არომატი და სამზარეულო საიდუმლოება. ნახეთ გიორგი მანჯავიძის კულინარიული მოგზაურობა. Მოგესალმებით, ეს 2030-ია, მე მაკაცინცაძე ვარ და პირდაპირ ეთერში 20-აცა და 30 წუთზე ვბრუნდებით. არასრულწლოვანთა ქორწინებაზე ნებართვის გაცემის უფლება შესაძლოა სასამართლომ მიიღოს. 2030-ის რეპორტაჟი და სტუმრების სტუდიაში პარლამენტის წევრი თამარ კორძაია, უფლებადამცველი ანა არგანაშვილი და სახალხო დამცველის წარმომადგენელი მერი მაღლაფერიძე ისაუბრებენ. მანამდე კი დღეს მთავარი თემები. Არასრულწლოვანებმა ქორწინება შესაძლოა მოსამართლის ნებართვის გარეშე ვეღარ შეძლონ. Სახალხო დამცველმა ინიციატივით პარლამენტს უკვე მიმართა. Სახალხო დამცველის აპარატში მიმართვის მიზეზად პრობლემის მასშტაბურობა ასახელებენ. მათი ინფორმაციით, საქართველოში მცხოვრები ქალების 17% 18 წლამდე ქორწინდება. გაეროს მონაცემებით, ერთი წლის განმავლობაში დაახლოებით 7000-მდე მოზარდის სწავლას თავსანებებს. სტატისტიკური აღრიცხვა არ ხდება, თუმცა უმეტეს შემთხვევაში მიზეზი ნაადრევი ქორწინებაა. თემაზე გენო სიყმაშვილი და გოჩა მერაბი შვილი მუშაობდნენ. საქართველოს პარლამენტში სახალხო დამცველის წინადადებას განიხილავენ. არასრულწლოვნებს შესაძლოა მოსამართლის ნებართვის გარეშე დაქორწინება აეკრძალოთ. უჩანანუაშვილის განმარტებით რეგულაციაზე წინადადებების დაყენება მსგავსი შემთხვევების სიმრავლის გამო გადაწყვიტა. ომბუდსმენი იძულებითი გათხოვების გახშირებულ ფაქტებზე საუბრობს. სამწყაროდ იყო შემთხვევა, როდესაც გარკვეული ქონების საზღაურადაც კი ათხოვებდნენ გოგონებს ერთ-ერთ სოფელში. საჭიროა საკანონმდებლო ინიციატივა, რომ მოსამართლემ და სასამართლომ გადაწყვიტოს, რამდენად არის სურვილი დაქორწინების შემთხვევაში, ნამდვილად არის თუ არა, უშუალოდ ამ ადამიანების გადაწყვეტილება, რომ შექმნან ოჯახი, რომ გამოირიცხოს ნებისმიერი ზეწოლა და ნებისმიერი ძალადობა ახალგაზრდებს. Problemis mashtaburobas ganatlebis saministroshi tsadasturebet. Ministris muadgile ganmartavs rom tsina tslebis zusti statistikuri monatsemebi arakt, tumsa saministrom 2014 tsildan agritskvis metodi shetsvala. Dadginda rom bolo erti sastavlo tslis ganmavlobashi adreul asakshi khortsinebis gamo 88 gogonam skolashi stavla shetsqita. Lia Gigauris stavlistvis tavis danebebis sva mizezebzet saubrobs. იმის გამო რომ ძალიან ხშირად არსებობს შიში ადრეულ ქორწინებასთან დაკავშირებით ხდება სწავლის მიტოვება ქორწინების თავიდან აცილების მიზნითაც. ეს ნიშნავს იმას, რომ შობელს ზოგჯერ სკოლიდან გაყავს მოსწავლე, არა იმიტომ რომ ის ქორწინებაში შევიდა, არამედ იმიტომ რომ ეშინია რომ ვინმე არ მოიტაცოს და იძულებით ქორწინებაში არ შევიდეს მისი შვილი. არასრულწლოვანთა ქორწინების ყველაზე მეტი შემთხვევა კახეთსა და ქვემო ქართლშია. Problemas amtsovebs zusti statistikuri monatsemebis ararsebobats. Sagarajos rayon Ior Mughalovshi mtskhovrebtan natsili michnevs rom izulebiti gatkhovebis shemtkhovebtan dakavshirebit sakhmtsipo midgomebi unda gaamkatsros. 12 tili, 13 tilis mere gogebi armedian iskolashi eshinian. Gzashi moidatseben skolas bidabi dadgeben da skolas moidatseben ikas. Su mankanit kurgi adleben. Chveni militsias. Saveli ikats utkhori. Metki quratqeba mietsit sopelshi. მოქმედი კანონმდებლობით 16 წლამდე მოზარდთა ქორწინება და სექსუალური კავშირი კანონით დასჯადია. თუმცა შემთხვევები, რომ მაინც ხდება, ამას იუსტიციის სამინისტროში სადასტურებენ. თია წულუკიანი პრევენციულ მეთოდებზე საუბრობს. ჩვენ შემოვიტანთ ისეთ ცვლილებებს, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან ადვილს გახდის გამოაშკარავოს ის ადამიანები, ვინც ან აიძულებს არასრულწლოვანს, რომ ქორწინებაში შევიდეს უკანონოდ, მასზე ბევრად ასაკოვან, ან თუნდაც 18-19 წლის მამაკაცთან. გამოაშკარავების მექანიზმი და შემდეგ გამოძიების მექანიზმები უნდა დაიხვეწოს. არასამთავრობო სექტორის ნაწილი პრობლემის მოგვარებას სახელმწიფოს მხრიდან კომპლექსურ მიდგომაში ხედავს. პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი აცხადებს, რომ ბოლო პერიოდში სახელმწიფოს მხრიდან არასრულწლოვანთა მიმართ ყურადღება გაიზარდა, თუმცა პრობლემას მისი თქმით უწყებათა არაეფექტური მოქმედებები ამწვავებს. თუ რეალისტური სტრატეგია იქნება შემუშავებული, რომელსაც განუხრელად დაიცავს ყველა უწყება, ვისაც ეს პრობლემა მეტაკებად ეხება, შეგვიძლია თამამად თქვა, რომ საქართველო გარკვეულ პროგრესს მიაღწევს რამდენიმე წელში.
სახალხო დამცველი ვარაუდობს, რომ მისი წინადადება კანონის სახეს წლის ბოლომდე მიიღებს. ომბუდსმენი იმედოვნებს, რომ იძულებითი ქორწინების პრობლემა გარკვეულწილად მოგვარდება. თუმცა თემაზე მომუშავე ორგანიზაციები თანხმდებიან, რომ გაცილებით ეფექტური გზების გამონახვაა საჭირო, რადგან შესაძლოა არასრულწლოვანთა ქორწინების ფაქტები გაუკანონებლად მაინც განხორციელდეს. ამიტომ გამოსავალს მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებაში ხედავენ. Სიტყვერი დაპირისპირება საკანონმდებლო ორგანოში, საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებების განხილვამ ურთიერთბრალდებების ფონზე ჩაიარა. გიორგი კანდელაკმა კონკრეტული საქმეები გაიხსენა, რასაც იუსტიციის მინისტრმა არასერიოზული უწოდა. სხდომას ნინუცა კახნიაური ესწრებოდა და დეტალებს პირდაპირ ეთერში გაგაცნობ. ნინუცა, გისმენთ. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის სხდომას მხოლოდ ერთი ოპოზიციონერი, დეპუტატი გიორგი კანდელაკი დაესწრო. თუმცა სიტყვერი დაპირისპირებისთვის ნაციონალური მოძრაობის ერთი წევრი საკმარისი აღმოჩნდა. გიორგი კანდელაკის მიერ დასმულ შეკითხვებს იუსტიციის მინისტრმა არასერიოზული უწოდა და ის ქვეყნისთვის სახელის გადახვაში დაადანაშაულა. საიდან შეიძლება სოდნოდად პრემიერ-მინისტრს და ყოფილ პრემიერ-მინისტრს საიდუმლო გრიფის მქონე საქმის უწვრილ, ასე ვთქვათ, ყველაზე წვრილი დეტალები. ჩემი წინამორბედი არ მომწონდა, მე და პატივს არ ვცემდი, მაგრამ ერთ რამეში ვცემდი პატივს და დღესაც ვცემ და ამას ვამბობ საჯაროდ, რომ თქვენნაირებს ხმას არ აღებინებ და სადაც კი არ წავედი მივლინებით და მაღალი შეხვედრები მქონია დონის, ყველამ იცის თქვენი გვარი. ერთი მაღალჩინოსანი ერთი ქვეყნის რამდენიმე თვის წინ მიებნება, რომ იმიტომ რომ აღარ მივიღო კანდელაკის იმეილები, ანგარიში შევცვალეო და შევიცვალე იმეილის მისამართიო. და მეორე მაღალჩინოსანმა მითხრა ორი თვის წინ, ამდენი რეფორმა თუ ჩაგიტარებია, ამდენი საქმე თუ გიკეთებია, რატომ არ მითხარი აქამდე დავიღალე კანდელაკის ტყვილი იმეილების მიღები. უკვე ცნობილია, რომ სანდრო გირგვლიანის საქმის მოსამართლეს ირაკლი ადეიშვილს უფლებამოსილება აღარ გაუგრძელდება. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ამ გადაწყვეტილებას თიაწულუკიანი მიესალმება. ეს არის მოსამართლე, რომელიც და მე თუ სხვას ვის მე კარგად მახსოვს, სტრასბურგის სასამართლოში ბრძანდებოდა წარმოვლენილი წინამთავრობის მიერ და ამტკიცებდა, რომ სანდრო გირგვლიანი არავის მოუკლავს, ის ბუჩქებზე წაიქცა და ამგვარად გამოიჭრა ყელის შემთხვევით. იუსტიციის მინისტრმა დეპუტატებს რეფორმის პროექტში ასახულ მნიშვნელოვან დეტალებზეც მიაწოდა ინფორმაცია. იზრდება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა რაოდენობა და სასამართლოს თავმჯდომარეთა თანამდებობები არჩევით ხდება. შემოდის ინსპექტორის ინსტიტუტი, რომელმაც საჭიროების შემთხვევაში მოსამართლეთა დისციპლინური სამართალწარმოება უნდა დაიწყოს. საქმეები განაწილდეს ელექტრონული წესით, ანუ ავტომატურად. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი კორუფციის წინააღმდეგ სასამართლოში. მე არ მინდა არავინს დავადანაშაულო არაფერში, მაგრამ ალბათ კარგი იქნება, თუ ზოგიერთი ძალოვანი სტრუქტურა მეტ ყურადღებას გამოიჩენს, როგორ ნაწილდება და როგორ იხილება ზოგიერთი საქმე დღეს სასამართლოში. ცვლილებებს ეწინააღმდეგებოდნენ იუსტიციის საბჭოში. დღეს ჩვენ გსურდა იუსტიციის საბჭოს მდივნისგან პასუხი მიგვეღო კითხვაზე, არის თუ არა კანონპროექტის არსებული ვარიანტი მათთვის მისაღები. თუმცა ამ საკითხზე განმარტების გაკეთება არის სურვეს. გმადლობ, ნინუცა კახნიაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში და დღეს კიდევ ერთი თემა. ლიდერის გარეშე დარჩენილი საპარლამენტო უმრავლესობა ახალი კანდიდატის ძიებაშია. კონსულტაციები ამ დრომდე არ დაწყებულა, თუმცა დავით საგანელიძის შემცვლელის შესახებ პარლამენტში უკვე აქტიურად საუბრობენ. საბოლოოდ ამ საკითხს ქართული ოცნების პოლიტსაბჭო გადაწყვეტს. მანამდე კი დავით საგანელიძე მიიჩნევს, რომ ახალი ლიდერი აუცილებლად ფრაქცია ქართული ოცნებიდან უნდა იყოს. ვინ შეცვლის საგანელიძე? სავარაუდო შემცვლელის გარკვევას დღეს მიშა ფეიქრიშვილის შეეცადა. მიშა, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. დავით საგანელიძე ამ დრომდე ინარჩუნებს ოფიციალურად აღნიშნულ თანამდებობას, თუმცა პარლამენტში უკვე აქტიურად საუბრობენ, ვინ შეიძლება შეცვალოს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი. ამ საკითხთან დაკავშირებით ვრცელდება სამი კანდიდატის შესახებ ინფორმაცია. პირველი, რომლის შესახებაც უკვე ღიად საუბრობენ, ეს არის ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე გიორგი ვოლსკი. გარდა ამისა, საუბარი მიდის იმაზეც, რომ შესაძლოა აღნიშნული თანამდებობა დაიკავოს საგარეო ურთიერთობათა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილემ ზვიად კვაჭანტირაძემ. ჩვენთვის ასევე ცნობილი გახდა, რომ არ არის გამორიცხული
პოლიცაბჭოზე, ქართული ოცნების პოლიცაბჭოზე გაიმართოს მსჯელობა, რომ ქართული საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის თანამდებობა დაიკავოს ვიცესპიკერმა ზვია ძიძიგურმა. ჯერჯერობით ამ დრომდე არც ერთ კანდიდატთან დაკავშირებით ინფორმაცია ოფიციალურად არ დადასტურებულა ეს ინფოზე, როდესაც გადაწყვეტილება კოალიციაში საბოლოოდ მიღებულიც არ არის. ჩვენ დღეს ვესაუბრეთ ჯერ კიდევ მოქმედ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერს დავით ძიძიგური დავით საგანელიძე აცხადებს, რომ ის ოთხ შაბათს აპირებს ესტუმროს ქუთაის, როდესაც მოხდება მისთვის უფლებამოსილების შეჩერების პროცედურების დასრულება. მადლობა გადაუხადოს თანაგუნდელებს, მათ შორის მათ, ვინც ღიად აკრიტიკებდნენ მის საქმიანობას, ის თანაგუნდელები, რომლებიც მის წინააღმდეგ გამოდიოდნენ, და გარდა ამისა დავით საგანელიძე აყალიბებს იმ ძირითად კრიტერიუმებს, თუ ვინ შეიძლება დაიკავოს მისი ადგილი. იმაჩნია, რომ უმრავლესობის ლიდერი აუცილებლად უნდა იყოს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ფრაქცია და სამართლიანი და ობიექტური იქნება, რომ ამ ფრაქციის წევრი იყოს უმრავლესობის ლიდერი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ღირსეული პარლამენტარი ნამდვილად გამოცვლილი და ნამდვილად ძლიერი პიროვნება არიან სხვა ფრაქციებშიც. უკვე ვაკანტური ადგილი პოლიტიკური განცხადებების გაკეთების მთავარი საფუძველიც გახდა. ოპოზიციაში მიიჩნევენ, რომ მართველი გუნდის და საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის ცვლილება ეს არის მხოლოდ და მხოლოდ კოსმეტიკური ხასიათის გადაადგილება. რაც ეხება მართველ გუნდს, დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები იყო. ნაწილი მიიჩნევდა და ნაწილი აცხადებდა, რომ სავარაუდო კანდიდატებთან დაკავშირებით გარკვეული კონსულტაციები მიმდინარეობს. მეორე ნაწილი კი ამბობდა, რომ ჯერჯერობით კონსულტაციები არ დაწყებულა. ერთადერთი, ვინც ღია დაადასტურა, რომ აღნიშნულ თანამდებობაზე შესაძლოა განხილული იყოს ვიად გვაჭანტირაძის კანდიდატურა, ეს ეკა ბესელია იყო. განიხილება მათ შორის სვიადის კანდიდატურაც და შეიძლება სხვაზე დასახელდეს, ამიტომ წინასწარ ძალიან გამიჭირდება თქვა საბოლოო გადაწყვეტილება. ვინ იქნება უმრავლესობის ლიდერი, რა სახელი და გვარი ერქმევა? ამა თუ თანამდებობას ამას რა თქმა უნდა პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ველოდებით, რომ ჩვენი ფრაქციის ხელმძღვანელი დაბრუნდება, ის მივლინებაშია, ბატონ გიაოლსკი და სხვა ფრაქციის ხელმძღვანელებთან ერთად, რა თქმა უნდა, ალბათ უფრო პოლიცაბჭოს რეჟიმში მიიღება ეს გადაწყვეტილება შეთანხმებით. ამ უმრავლესობის პირობებში უმრავლესობის ლიდერი აბსოლუტურად პირობით იმცნება, იმიტომ რომ რეალურად ეს უმრავლესობა არ წარმოადგენს ერთ ჰომოგენურ ერთობას. ერთი ხრივ, მეორე ხრივ, თელ უმრავლესობის შემადგენლობა ერთი ალთასარი, მეორე ბალთასარი. არის კონსტიტუციები ამ თემაზე არ ყოფილა. ცოტა ნადრევის მეგონია, რომ კაცი გუში გადაიყვანეს და გუშიც ხარ იქნებოდა კონსტიტუციები, რა თავიდანვე ექნება, რა თქმა უნდა, წამყვანი სიტყვა ბუნებრივია ეკუთვნის ქართულ ოცნებას. საგანძაც პრინციპში არაფერი არ იცვლება, ეს ქართულ ოცნების გუნდი პარლამენტში როგორც იყო ელექტორული ისეთვე დარჩება და მათ შორის დისკოორდინაცია მუდმივი იქნება და ამ შემთხვევაში ლიდერი ცხადია ყოველსაც საგანძაც აცარავს არ ყოფილა. ბატონი დავით საგანელიძე დღეს უკვე იკავებს პარლამენტის წევრის სტატუსთან შეუთავსებელ თანამდებობას, მას ამ საფუძვლით პარლამენტი შეუწყვეტს უფლებამოსილებას, ეს მოხდება პლენარულ სხდომაზე, უახლოეს პლენარულ სხდომაზე და ამის შემდგომ უკვე დღისაც რიგში დადგება მისი ადგილ მონაცვლის საკითხი. ჩვენი ინფორმაციით, დავით საგანელიძე სადეპუტატო უფლებამოსილებას შეუწყვეტენ ოთხ შაბათს და სწორედ ამის შემდეგ დაიწყება კონსულტაციები მართველ კოალიციაში, თუ ვინ შეიძლება შეცვალოს საგანელიძე. გარდა ამისა, ჩვენთვის ასევე ცნობილი გახდა, რომ მართველი კოალიცია საპოლოო გადაწყვეტილების მიღებისთვის დაელოდება ამერიკის შეერთებული შტატებიდან პრემიერის ჩამოსვლას, რადგან გადაწყვეტილება პოლიცაბჭოს სხდომაზე იქნება მიღებული. გმადლობთ, მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. არასაპარლამენტო ოპოზიცია საკონსტიტუციო სარჩელს ამზადებს. საარჩევნო საკითხებზე მომუშავე ინტერფრაქციული ჯგუფის წარმომადგენლები მოითხოვენ არაკონსტიტუციურად გამოცხადდეს ნორმა, რომლის მიხედვითაც 31 ოქტომბერს შუალედური არჩევნები ტარდება. ოპოზიციას არგუმენტად საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება მოჰყავს, რომლითაც ერთმანდატიანი მაჟორიტარული ოლქების განსაზღვრის წესი არაკონსტიტუციურადაა მიჩნეული. 31 ოქტომბერს კი შუალედური არჩევნები საგარეჯოსა და მარტვილის მაჟორიტარულ ოლქებში იმავე წესით იმართება, რომლითაც 2012 წელს ჩატარდა. ლიკა ალელიშვილი ჩაგორთება დეტალებით. ლიკა, გისმენთ. არასაპარლამენტო ოპოზიცია 31 ოქტომბერს დაგეგმილ შუალედურ არჩევნებს არაკონსტიტუციურს უწოდებს და საკონსტიტუციო სარჩელს ამზადებს. ეს საკითხი დღეს ინტერპარტიული ჯგუფის სამუშაოს ხდომაზე განიხილეს. ჩვენ დღეს მსჯელობთ საკითხზე, რომ მიმართოთ შესაბამის სტრუქტურებს იმისათვის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში შევიდეს სარჩელი,
ცესკოს ამ გადაწყვეტილების კონსტიტუციურობასთან, კანონიერებასთან და საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან შესაბამისობაში ყოფნა არ ყოფნის საკითხთან მიმართებაში. ფიქრობ, რომ ეს არჩევი საკონსტიტუციო სასამართლოში შევა მომავალ კვირაში, რისი განხილვის თემაც იქნება 31 ოქტომბრის შუალედური არჩევნების კანონიერება. საკონსტიტუციო უთხრა მას, რომ ეს არჩევნები ეს სისტემა არის არასტორი მაჟორიტარების არჩევნების, მაგრამ ხელისუფლება მაინც დანიშნა შუალედური არჩევნები. ანუ გააკეთა საკონსტიტუციო გადაწყვეტილების იგნორირება. ჩვენობოდ ვითხოვთ ეხლა უკვე დამატებითი გადაწყვეტილება მიიღო საკონსტიტუციო სასამართლოს. იმისათვის, რომ სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში შევიდეს, არასაპარლამენტო ოპოზიციას რამდენიმე საშუალება აქვს. მათ ამ თხოვნით ან პრეზიდენტს, ან სახალხო დამცველს, ან დეპუტატებს უნდა მიმართონ. არასაპარლამენტო ოპოზიციას უკვე აქვს მხარდაჭერა საპარლამენტო ოპოზიციისგან, თავისუფალი დემოკრატებისგან. როდესაც უკვე ასეთი გადაწყვეტილება არსებობს საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან, შესაძლოა რამდენად განიხილოს სახალხო დამცველმა ეს ინიციატივა და რეალურად არჩევნები იყოს ცნობილი არასკონსტიტუციურად. თუმცა ამ შემთხვევაში ბოლო სიტყვა არის საკონსტიტუციო სასამართლოს. ოპოზიციას არ ეთანხმებიან მართლ გუნდში. ზვიაძიძე გურმადღეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება განმარტა და განაცხადა, რომ ეს გადაწყვეტილება არ ეხება შუალედურ არჩევნებს. ანალოგიური პოზიცია აქვს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაშიც. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება არ შეხებია იმ ნორმებს, რომლებიც ეხება შუალედურ არჩევნებს. მოგახსენებთ, რომ აღნიშნული არჩევნები არის იმ არჩევნების ნაწილი, რომელიც ჩატარდა 2012 წლის 1 ოქტომბერს. ეს ორი მანდატი არის წინა პარლამენტის ნაწილი, შესაბამისად არჩევნები ჩატარდება სწორედ იმ საზღვრებში, რა საზღვრებიც იყო დადგენილი 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის. ვადებში არ ტარდება ეს არჩევნები, ეს ერთი და მე მეორე, უნდა გითხრათ, რომ ერთი ოლქიც და მეორე ოლქიც არ მიეკუთვნება იმ ოლქების რაოდენობა, სადაც ის დისბალანსია, რომელზედაც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში იყო მითითებული. საარჩევნო საკითხებზე მომუშავე ინტერპარტიული ჯგუფის წევრების თქმით, საარჩევნის ტექსტზე მუშაობას ისინი რამდენიმე დღეში დაასრულებენ. შუალედური არჩევნები კი 31 ოქტომბერს საგარეჯოსა და მარტულში ჩატარდება. გმადლობელი კალერიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და მორიგი გაუგებრობა ფეხბურთის ფედერაციაში. აღმასკომის გადაწყვეტილებით კლუბ ზესტაფონის პრეზიდენტ ილია კოკაიას ქართულ ფეხბურთში საქმიანობა აეკრძალა. არასამთავრობო ორგანიზაციები რეგიონულ ფედერაციებში არსებულ დარღვევებზე საუბრობენ. მივა თუ არა საქმე პროკურატურამდე, მარიამ სეთურიძე არ გვანდა. საპრეზიდენტო არჩევნებამდე 9 დღით ადრე ფეხბურთის ფედერაციის გარშემო ხმაური არ წყდება. აღმასკომის მორიგს ხდომაზე ცნობილი გახდა, რომ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის მფლობელ ილია კოკაიას ქართულ ფეხბურთის საქმიანობა აეკრძალა. თუმცა რა სამართლებრივი საფუძველი აქვს მათ გადაწყვეტილებას, ფედერაციაში კონკრეტულად ვერ განმარტავენ. დღეს კოკაიას ამ საკითხზე კომენტარი არ გაუკეთებია. ფედერაციის პრეზიდენტობის ერთ-ერთი კანდიდატი ლევან კობიაშვილი კი აღმასკომის ამ გადაწყვეტილებას სამარცხვინოს უწოდებს. კოკაიამ რაც ფეხბურთისთვის, თუნდაც ზესტაფონისთვის, ქალაქისთვის, გუნდისთვის, გულშემატკივრებისთვის ბოლო წლების განმავლობაში რა გააკეთა, ანუ მიჭირს რეალურად აღვიქვა ის, რომ ამ ადამიანს აეკრძალა ფეხბურთში მოღვაწეობა. ეს გადაწყვეტილება სამწუხაროდ მიიღეს, ეს არის ნამდვილად არაადეკვატური გადაწყვეტილება. მან შეურაცხყოფა მიაყენა ბატონ ალექსანდრე ჩივაძეს და სხვადასხვა ეპიტეტებით, მე აღარ დავკონკრეტებდი. ამის გამო ვეტერანებმა ითხოვეს, რომ ეს ადამიანი, ესეთი ადამიანები არ უნდა საქმიანობდნენ ქართულ ფეხბურთში, რაც ფეხბურთის ფედერაციის აღმასკომმა დააკმაყოფილა. ილია კოკაიას გარიცხვის გარდა დიმიტრი ბოკერია სპორტული ტრიბუნალის თავმჯდომარის ზურაბ ბიწაძის თანამდებობიდან გათავისუფლების მიზეზებზეც მოუხდა განმარტებების გაკეთება. თხოვეთ, რომ მას ეს მარტო არ განეხილა, ანუ კოლეგიალურ ორგანოს ემსჯელა და არა ერთპიროვნული გადაწყვეტილება მიიღო. ამაზე ამ შრომდგომლობაზე ჩვენ უარი მივიღეთ. დაჭდა, ასე თქვა, საფუძვლიანი ეჭვი იმისა, რომ ეს ადამიანი შეიძლება არ იყოს დამოუკიდებელი თავის გადაწყვეტილებებში. დღეს თუ ეს მოხდა იმის გამო, რომ ვიღაცის მოსაზრებები არ გავითვალისწინე, ვიმეორებ, ეს არის აშკარად ჩარევა და აშკარად დამოუკიდებლობის დარღვევა. ეს არა მარტო დამოუკიდებლობის დარღვევა, არამედ გაფრთხილება ფეხბურთის ფედერაციის ნებისმიერი სუბიექტისთვის. მათ უნდა მიიღონ გადაწყვეტილებები, რომელიც აწყობთ კონკრეტულ სუბიექტებს, წინააღმდეგ შემთხვევაში მათ უბრალოდ მოხსნიან. ფეხბურთის რეგიონული ფედერაციების საქმიანობის შესწავლა კი შესაძლოა პროკურატურას მოუწიოს. აღმასკომის თომაზე დაფიქსირდა რაღაც წარმოუდგენელი, სამართლებრივად აბსურდული გადაწყვეტილება, რითიც გააუქმეს მათ ტრიბუნალის გადაწყვეტილება. აღარ ვიჩქარით განაცხადის გაკეთება, რადგანაც უკვე დაემატა კიდევ უფრო დიდი სამართალ დარღვევა, ვიდრე იყო აქამდე დაფიქსირებული. და სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენი იურისტები ამ წუთებში, ასე ვთქვათ,
მუშაობენ, ამუშავებენ განცხადებას, რომელიც ავა შევა ძალიან მალე საქართველოს გენერალურ პროკურატურაში. თავად ფეხბურთის ფედერაციაში კი აცხადებენ, რომ პროკურატურაში მასალების წარსადგენად თავადაც მზად არიან. Тел мсоплиоши დღეს ისლამური სამყარო ყურბან ბაირამს ისლამის მიხედვით ყურბან ბაირამის აღნიშნავს ყურბან ბაირამის ტრადიცია იბრაჰიმ წინასწარმეტყველის სახელს უკავშირდება. საქართველოში მცხოვრებ მუსლიმებს რელიგიური დღესასწაული საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ხარებაშვილმა დღეს უკვე მიულოცა. მილოცვას უერთდება რა თქმა უნდა 20-30-ის გუნდიც. ნათია ხარტიშვილი, კახი ბატიაშვილი დეტალებით. Азантан ერთად ბოლნისის მეჩეთში ალაჰის განდიდების ლოცვა, ანუ თაკბირი დღეს დილით განთიადთან ერთად დაიწყო. ტრადიციის მიხედვით ყურბან ბაირამის აღსანიშნავად ლოცვას მხოლოდ მამაკაცები ესწრებიან. ყურანის მიხედვით წინასწარმეტყველ იბრაჰიმს ანგელოზი ჯაბრაილი გამოეცხადა და ამცნო, რომ შვილი მსხვერპლად უნდა შეეწირა ალაჰისთვის. იბრაჰიმი დაემორჩილა ბრძანებას და იმ ადგილას, სადაც ახლა ქალაქი მექა მდებარეობს, მსხვერპლს შეწირვისთვის მზადებას შეუდგა. თუმცა აღმოჩნდა, რომ ალაჰი მხოლოდ გამოცდას უწყობდა იბრაჰიმს და საბოლოოდ მან შვილის ნაცვლად ცხვარი შესწირა მსხვერპლად. ყურბან ბაირამობა მორწმუნეთათვის სიკეთესთან, სისადავესა და ქველმოქმედებასთან ასოცირდება. ეს ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი დღეა, რომელსაც დიდი სიხარულით აღვნიშნავთ. ლოცვა მეჩეთში დილის 8-ის ნახევრიდან დაიწყეთ და ალაჰს სიმშვიდე და ბედნიერი მომავალი ვთხოვეთ. ჩვენი ტრადიციის მიხედვით დღესვე ყველა შეძლებულ ოჯახში საკლავი დაიკლება და გაჭირებულ ოჯახებში გადანაწილდება. ღმერთმა მოგცეს საშუალება ყოველთვის აღვნიშნოთ ბაირამობა და დავეხმაროთ ხელმოკლე ოჯახებს. ვიდრე მამაკაცები მეჩეთში ლოცულობენ, ქალბატონები ოჯახში დღესასწაულისთვის მზადებას იწყებენ. ალაჰისთვის შეწირული შინაური ცხოველის ხორცის განაწილებაში, რომელსაც შემდგომ მეზობლებში დაარიგებენ, ყველა ასაკის ქალი მონაწილეობს. ყურბან ბაირამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მხარე სიკეთია. აუცილებელია, რომ ოჯახი ამ დღეს გაჭირვებულებს დაეხმაროს და ყურბან ბაირამის ხორცი მიიტანოს მათ ოჯახებში. ძალიან მიხარია, რომ მეც ამ ყველაფრის ნაწილი ვარ. სხვა მუსლიმი ოჯახების მსგავსად ჰუმბატ თურქანოვის ოჯახში დილიდან სტუმრებს მასპინძლობენ. ჩაი, ტკბილეული, ცხვრის ხორცი და არანაირი ალკოჰოლური სასმელი. ტრადიციის მიხედვით ყურბან ბაირამის უფრო ნაკლებად პომპეზურია. დღევანდელი დღე ჩვენ სოფელში ახლა დაშენებულ მეჩეთში ლოცვით დავიწყეთ. ყურბან ბაირამი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. დილის ლოცვის მერე ოჯახში ვიკრიბებით. მოდიან ნათესავები, მეზობლები ერთმანეთს ვულოცავთ ბაირამს. ყურბან ბაირამი არის სიკეთის დღესასწაული და არ აღინიშნება დიდი სუფრით. ამ დღეს მთავარია, რომ შეძლოს ხვისი დახმარება. სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასული მუსლიმები ამ დღეს მექაში იყრიან თავს. რწმენის მიხედვით ის, ვისაც სხონება სურს, სიცოცხლეში ერთხელ მაინც უნდა დაესწროს ყურბან ბაირამის დღესასწაულზე ჰაჯობის რიტუალს, ანუ მექაში ლოცვას. ისლამის უდიდესი რელიგიური დღესასწაული ორ დღეში დასრულდება. რუსეთ-სირიის კონფლიქტის მოგვარებაში ჩართვას ითხოვს. ამ საკითხზე ვლადიმერ პუტინი ნიუ-იორკში შესაძლოა ბარაკ ობამას პირადად ესაუბროს. პრესა სირიაში რუსეთის როლის გააქტიურებას ეწერს. ექსპერტთა ნაწილის ვარაუდით კი პროცესში შესაძლოა მოსკოვმა ბაქოსთან სამხედრო თანამშრომლობაც გააღრმავოს. რა გეგმები აქვს რუსეთ-სირიაში და როგორ შეიძლება აისახოს პროცესი კავკასიის რეგიონზე? დეტალები ნახეთ რეპორტაჟში. რუსეთი მზადა სირიაში ანტიტერორისტული ოპერაცია დამოუკიდებლად დაიწყოს. სააგენტო ბლუმბერგი წერს, რომ ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს პოზიციების დაბომბვა იმ შემთხვევაში დაიწყება, თუ ვაშინგტონი მოსკოვსა და სირიის პრეზიდენტთან ერთად ანტიტერორისტული კოალიციის ჩამოყალიბებას არ დათანხმდება. ეს სურათები სირიის საპორტო ქალაქ ლატაკიაში 21 სექტემბერს გადაიღეს. ბრიტანული ანალიტიკური გამოცემა IHS-ის ცნობით, ფოტოებზე 28 რუსული ავიაგამანადგურებელია დაფიქსირებული. დასავლელი ექსპერტების მტკიცებით კი რუსეთი ხმელთაშუა ზღვის პორტ ლატაკიაში ორ ახალ სამხედრო ობიექტს აშენებს. მოსკოვში არ უარყოფენ, რომ სირიის პრეზიდენტს სამხედრო დახმარებას უწევენ, თუმცა სამხედრო მოქმედებებში რუსი ჯარისკაცების მონაწილეობას სპეკულაცია დაფასებენ. სირიის კონფლიქტის მოგვარებაში რუსეთის მონაწილეობას დადებითად აფასებენ ვაშინგტონში, თუმცა მოსკოვის პარტნიორ ბაშარ ასადთან თანამშრომლობაზე უარს ამბობენ. თუ რუსები ასადის გაძლიერებას იმ კუთხით ცდილობენ, რომ ის მოლაპარაკებების მაგიდასთან არ უნდა დაბრუნდეს, მაშინ ეს პრობლემაა სირიისთვის და პრობლემაა ყველასთვის. ამ ფონზე ევროპაში სირიელი ლტოლვილების კრიზისის დასაძლევად გლობალურ თანამშრომლობას ითხოვს გერმანია. ანგელა მერკელი ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის დიალოგის აუცილებლობაზე საუბრობს. აუცილებელია იმ მიზეზებთან ბრძოლა, რის გამოც ადამიანები ტოვებენ სამშობლოს. ეს კი შესაძლებელია მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე რუსეთის და ახლო აღმოსავლეთის სახელმწიფოების მონაწილეობით.
სირიაში რუსეთის სამხედრო გააქტიურების შესახებ სტატიას აქვეყნებს Deutsche Welle. რუსი პოლიტოლოგი ივან პრეობრაჟენსკის ავტორო პუბლიკაციაში აცხადებს, რომ რუსეთს სირიაში ტრანზიტისთვის შესაძლოა აზერბაიჯანის საჰაერო სივრცე დასჭირდეს. მისივე თქმით, კრემლი ეცდება ბრიუსელსა და ბაქოს ურთიერთობებში გაჩენილი ბზარი საკუთარი მიზნებისთვის გამოიყენოს და აზერბაიჯანის სამხედრო ბაზის განლაგებაზე დაითანხმოს. Понятно, что это будет резкий рост влияния. Русатис гавлина გაიზრდება და კასპიის ენერგეტიკული პროექტები რუსული ინტერესების ჩარჩოებში მოექცევა. რუსეთის ოცნება შეზღუდოს ნავთობპროდუქტების ევროპაში მიწოდება აზერბაიჯანიდან საქართველოს გავლით. აზერბაიჯანისა და რუსეთის სამხედრო თანამშრომლობის გაძლიერება კი შეცვლის რეგიონის სტრატეგიულ რუკას. სირიაში მოქმედების საკუთარ გეგმას რუსეთის პრეზიდენტი გაეროს გენერალურ ასამბლეაზე წარადგენს. Ახლა კი რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში 20-30 სადისკუსიო თემა არასრულწლოვანთა ქორწინება.